მეგახავართ ინეთის თორვა ქალაქ თბილისის პროკურატურის განყოფილების არშივ პროკურორი დღეს ჩემს კოლეგებთან ერთად დავისტარი საკმაოდ საინტერესო თემის რომელიც შეეხებოდა მიგრანტთა უკანონო გადაყვანას განვიხილეთ ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული საკითხები აგრეთვე შევეხეთ სხვა დანაშაულებს რომლებთან შეიძლება კავშირი ჰქონდეს მიგრანტთა უკანონო გადაყვანას საზღვარზე იყო ძალიან საინტერესო თემები პრაქტიკული მაგალითები დატოტული და გაჯერებული გამოგვიგეთ ჩვენი აზრი ვიბჯერეთ პრობლემატურ საკითხებზე და ყოფილი ვართ აქტიური თემებით.